ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გარკვეულობა სოფლის ასაფრთხოს პროექტის პროექტის ათავს. მომავალი წლის მთავარი საფინანსო დოკუმენტის პრიორიტეტი განათლება, ინფრასტრუქტურა და სოციალური საკითხებია. განათლება პირველი პრიორიტეტი. განათლება ინფრასტრუქტურა. Ну, არ დავუფ იმის მიხედვით, რა ქვია, ძირითად და შემდეგი პრიორიტეტების მიხედვით. იქნება განათლება, რა თქმა უნდა, რაც ჩვენ გვეხება ესა სკოლამდე და სკოლის გარშემო განათლება. იქნება ინფრასტრუქტურა. და ასევე ჩამოყალიბებული გვაქვს ჯანდაცვა, პროდავალეთონის პრიორიტეტებად კულტურა, სპორტი, რომელშიც ფაქტიურად იგივე თითქმის იგივე პროცენტული მაჩვენებელი იქნება ბიუჯეტთან მიმართებაში და სხვა წინაწლებში. საქართველოს სახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ საკრებულოს პრიორიტეტების შემუშავებაში დიდი როლი არ აქვს. სამწუხაროდ საკრებულოს არ აქვს დიდი როლი პრიორიტეტების ეგმის დოკუმენტის შემუშავებაში, არამარტო შემუშავებაში, არამედ მისი დამტკიცებაც კი არ შედის მის კომპეტენციაში, ის უბრალოდ როგორც ცნობად ასე იღებს მას და ახედან გამომდინარე ის დიდ ზეგავლენას ვერ ახდენს მასზე. ხელისუფლებისგან განსხვავებული მოსაზრებები აქვს ბიუჯეტის პრიორიტეტებთან დაკავშირებით ოზურგეთის მოსახლეობას. ჩემი აზრით, ოზურგეთის ბიუჯეტის პრიორიტეტი უნდა იყოს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სოციალური საკითხები და მეორე რიგში ალბათ ინფრასტრუქტურის განვითარება უფრო მეტად ამაში მეჩაიდოს ბიუჯეტის. კონკრეტულად რა უნდა იყოს პრიორიტეტი? რა უნდა იყოს? ძალზედა გაჭირვებულის დახმარება. პირველ. აი ახლა როგორც მე ვარ გაჭირვებული, იმიტომ ალბათ მე ეს მესახება უფრო და სწავლაზე, მედიცინაზე და რა თქმა უნდა ყველა საბავშვო ბაღებს უნდა იყოს გამოყოფილი. უპატრონო ბავშვებზე და ხელმოკლე.